Lesbos, Lesbos eller Magotet? Straight eller Magotet? Straight eller Magotet? Ja, det är det man tänker. Sitt var med Gauzi här i tog prov, vet du. Ja, vi behöver. Je me vois, me voir, et tu me vois, je l'aime. Je me vois, te voir, et tu te voir, tu t'aimes. Je me vois, te voir, et tu te vois, me voir, t'aimes. Tu m'aimes. On se voit, se voir, se voir, c'est savoir. Სიყვარული სირცხვილია? პაპული არ არის სირცხვილია. აი ეს ადგილი შემთხვევით არ არის შერჩეული და არ შეიძლება აი ამ ადგილს ეგეთი რაღაცა. ეს ყველა მიუხედავად ამ ადგილას რატო არ შეიძლება? რატო ადგილ წაიკითხე საქართველოს ისტორია აი ამ ადგილას. ყოველი გოჭი მიწისა მორწულია 100,000 მოწამის სისხლი. მარტოხიძე კი არ მარტოხიძე ვერ დაეთმოდა 100,000 მოწამე. აი ამ ადგილიდან იყო ყველა ანუ ამ ადგილზე კოცნა არ შეიძლება? ანუ ამ ადგილზე ესეთი აფიშირება და მრუშობისკენ მიმართულება და ვიდრე გახავთ არ შეიძლება. კოცნა მრუშობა? გონიათ აკო არა კოცნა. აი ხედე და ნახეთ. ვერი მრუშებ ეს სხვაგან როგორ მრუშობ. აი ეს ადგილი ქვე რა გონია დახურულ კარს მიღმა ღმერთი ვერ დაინახა? ბევრი ხერხი მოკლედ რატო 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 ეს ადგილი საერთოდ არ იყო აქ მწყარი მოდიოდა 80 წლის როგორ ეს ადგილი აი კიდე მადატორის კუნძული სადაც გორდენები იდან რამაქციამ შეიძლება არასწორი მიმართულება იმიტომ რომ როცა გადაწყვეტ ის რა შეკრებილი ხალხი და ერთმანეთის ცეკოსა ყველამ გადაწყვიტა რომ ეს არის კოცნის აღშენების პროპაგანდა ამ მაშინ როდესაც მე თუ მკითხავ ხო საჯარო კოცნა არასდროს არც სიამონებს არც მაღიზიანებს არც მიუესალმები არც არ მიუესალმები ერთადერთი ეს აქცია რისთვისაც გაკეთდა იყო ის რომ არ მიუესალმებით ის როდესაც ვიღაცა ადამიანი ერევა სხვა ადამიანის ცხოვრებაში და უშლის რაღაცას რა აი ეს არის რა კოცნა არის მეტაფორა სინამდვილეში ხელს გადახურ ერთადერთს კანზე თუ რას გააკეთებ ხო შენ თუ ამით არაფერი არ გეშლება ხელი არაფერში ხო რა რა უფლება გაქვს რომ მოხვიდე და დამიშალო ამისთვის არის ეს აქცია ხო არ არის ეს რომ აი წავიდე და ვიზასავ მასობრივად ვერავინ ვერ გაიგო აი ფეისბუქზე ვინც წერდა კომენტარებს რა წესია თუ გოგოს ბიჭი უყვარს ეს ხალხში როგორ აკოცებს და რაღაცა სისულელეები და მარაზმები და ეს არის ყველა ნებისმიერი შეზღუდვის აკრძალვის წინააღმდეგ შეზღუდვების და აკრძალვების წინააღმდეგ იმიტომ რომ შენთვის თუ რაღაცა არის მიუღებელი და რაღაც მისაღები იმ ხვალ მისაღებს სადაგიბლოკავენ არავინ არის ის რა თუ არ გიქნება ესეთი სოლიდარობა ველოდი ხალხობას ამნისტია ანუ რომ კომუნისტური ჩემწოთან ვიფარ იქნება მაგრამ მოსულება ჩემს მოპასთან თან წაა ვერ დაგიქნება ну конечно раз вот вот автономист цезахолис мотова музыка да почти замене да ещё бы рандомный программ автоматически было бы сажусь и тише куда надо мне зашить